Atara Poselim Kondo, Ori Gochim Kauda, Atara Katamim Kaudarame, Agara Peria Shidaka. Da mitzas dam gomareoba zugurem da stekiam ra mogvaqena qvela tken titon uqure. Aseti tsqaldidoba me chem tsorevashi ar minakhia. Esegi aset didi zaralits aravis ar unakhia, imtoro ekhla ro uqurebdi. Katami gindo da gochi gindo da sakoneli gindo da sul mokonda qvelaperi. Tu kirame nakhar da aitatsa intuitive tsamoiqo qvelaperi. Ახო მიმდებარე კერძო დასახლებები რაც არის ასმინძაში მისი სახლავ სათესი სავარგულები ასე ვთქვათ განადგურებული არის პრაქტიკულად ცოცხალი პილუტვის ხორპლი არ ფიქსირდება მონაცემებით ამ წუთის მონაცემებით მუშაობს ასმინძის სახანძრო სამსახური თავის პირადი შემადგენლობით ამავდროულად გამოძახებული არის დამატებითი ძალები ახალციხის სახანძრო სამსახურის სახით თავის მთლიანი პირადი შემადგენლობით ზარალი ძამხელი კომისია შეიქმნება თითოეულ ოჯახში მივლენ და იქნება რა ზარალი მიადგა მათ ოჯახს და ალბათ ადეკვატურად იქნება